სასამართლო სისტემა უსწრებს ესპანეთს, იტალიას, რუმინეთს, ბულგარეთს, სლოვაკეთს და სლოვენიას. ეს კაცი არ გამაკარო თორე შემიშლები. ლარის დაბადებას არაფერი არ ემუქრება. პირტივით ბიჭია. შრომელი, ოჯახის მუჭუჭი. აქ შევჩერდები, ბერს არ გავაგრძელებ, გახლავართ მე, ირაკლი გობახიძე. ეხლა თქვენ ეთერში საჯაროდ ვამბობ მე. მე ირმა ინაშვილი, საქართველოს პარლამენტის წევრი. საქართველოს მოქალაქე, ღვთისა და ერის წინაშე და წინამაყურებლის წინაშე ვფიცავ, რომ მე არასდროს არ ამიღია რუსული ფული. ვაიმე, ბესარიონ შესანდრე, აეთრი აქედან, დროზე ლარის დაბადებას არაფერი არ ემუქრება. ვის ატოვებს ეგ ლახაკე? თითოეულ ქართველს შეუძლია იყოს დიდარი და ეს ჩვენ ერთად გამოგვივა. მე ბრუნდები. როდიდან როდემდე აქვს დალოდების საათი? ბოდიშით რომ ცემლი გადმოვარჯავ. მე ვარ სუფთა ადამიანი. მეგულე თქვენ გვერდში. პირდაპირ მიუღებლობა მაქვს თქვენი არხის და ახლა როგორ გითხრათ მეტი. არც დაბადების დღეს არ მოგილოცო და თუ დაიყურებით იმაზე თანახმად კმაყოფილი. მე თუ რამდენი მოროტი ან ქვეყანა? ლარის დაბადებას არაფერი არ ემუქრება. ხუმრობს? მიხეილ სააკაშვილმა გააკეთა განცხადება პოლიტიკაში დაბრუნებაზე. თქვენი შეფასება გვაინტერესებს როგორია? ვინა? მიხეილ სააკაშვილმა. ვინ არის? ღმერთმა დასწავლოს ეს სკლეროზი. გამოვიყენებ ჩემს გამოცდილებას, რომ გაგრძელდეს სოფლის მზად ვარ თქვენთან ერთად შრომისთვის და პატივისცემისთვის. ცუდად ვარ ბიჭო. მაგარი ცუდად ვარ. პატარა შავი გოგო, რომელიც ყოველ დილით ოცნებობდა კრემიანი ტორტის ნაჭერზე. ჩაჩქანი მოიხადე და ახლავე სახელი გითხარი. სახელმწიფო უნივერსიტეტისა და დიუსელდორფის უნივერსიტეტის სამართლის მაგისტრი, დიუსელდორფის უნივერსიტეტის სამართლის დოქტორი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტი. აქ შევჩერდები, ბერს არ გავაგრძელებ, გახლავართ მე, ირაკლი გობახიძე. 400,000-მდე ჩვენი მოქალაქე ამოვიყვანეთ უკიდურესი სიღატაკიდან. თუმცა სამწუხაროდ ჩვენი ეკონომიკა არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს პრობლემა ერთბაშად დავძლიოთ. Я с тобой поеду. Спасибо, Чебурашка. Каждому лучшее верится, катится, катится голубой вагон. Может, мы обидели кого-то зря. Календарь закроет этот лист. К новым приключениям спешим, друзья. Эй, прибавь-ка ходу машине. ეხლა ამ არხს გავუშვით პოზიცია. ანუ არ იმიგრაცია. არც არ პოზიცია. ანუ რეალურად არ გვექნება საერთოდ თავისუფლება. ჩემთვის ეს ჟღერს. ეგეთი რაღაცა ბუნებაში არ არსებობს. ეს არის გამოგონილი.